მოგესალმებით ყველას, მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა თქვენ გასწავლოთ თუ როგორ უნდა ჩავიწეროთ ერთ-ერთი ძალიან კარგი პროგრამა Photoshop-ისთვის Picture Collage Maker-ი პლუს ამას გავააქტიუროთ ეს პროგრამა სრულიად უფასოდ. ჩავთოთ საინსტალაციო. ამ პროგრამის საინსტალაციოს აუცილებლად მოვაყოლებ ვიდეოს აღწერაში. როგორც ხედავთ, საინსტალაციო ჩაერთო, ავირჩიოთ სასურველი ენა, ჩემ შემთხვევაში ესაა ინგლისური, ასევე ამ პროგრამას გააჩნია რუსული ენაც. დავაწვეთ OK-ს, შემდეგ დავაწვეთ Next, ავირჩიოთ სალიცენზიო პროგრამა, ანუ ამ პროგრამის ლიცენზირებულ ვერსიას დავეთანხმოთ. შემდეგ დავაჭიროთ Next, შემდეგ ისევ Next, Next და ბოლოში დავაჭიროთ Install-ს. დავალოდოთ თუ რაღაც რამოდენიმე წამი. პროგრამა დაყენდა. პროგრამის დაყენების შემდეგ პროგრამის ლაუნჩერი გვთავაზობს პირდაპირ გავხსნათ ეს პროგრამა. დავაწვეთ finish და ავტომატურად გაიხსნება პროგრამა. ესეც ასე პროგრამა ჩაწერილია. ჩემ შემთხვევაში ავტომატურად დაყენდა კოდი, რომელიც მოყვება ხოლმე ოფიციალურ ვერსიას. ანუ რომელიც აქ ამ პროგრამის საინსტალაციოში მაქვს ჩაწერილი. თქვენ შემთხვევაში ამოაგდებს პატარა ფანჯარა, სადაც უნდა ჩაწეროთ კოდი. ეს კოდი კი შეგიძლიათ მოძებნოთ პირდაპირ საინსტალაციოში, შეხვიდეთ მეორე ფაილში Picture Collage Maker და აი K. აქ წერია ყველა აბსოლუტურად კოდი და აბსოლუტურად ყველა კოდი ესენი არის მუშა ვერსია. თითოს დააკოპირებთ მთლიანად და ჩასვალთ უჯრაში. შემდეგ კი დააწევით უბრალოდ OK-ს. ამის შემდეგ ავტომატურად გააქტიურდება პროგრამა, როგორც ჩემ შემთხვევაში. და გექნებათ მთლიანი ვერსია ამ პროგრამის სრულიად უფასოდ. მადლობა ყურადღებისთვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. მიშო 1207.